გამარჯობათ მეგობრებო, დღეს ვთამაშობთ Brawl Stars-ს. Brawl Stars-ში, როგორც ხედავთ, კი არა, როგორც ხედავთ, რატო დავიწყოთ? მადლობათ, რომ 25 გამომწერზე მიიყვანეთ სტილ FNAF-ის გათამაშებას. ვიზამ, ნუ გეშინიათ, შემდეგ ვიდეოში, ან შემდეგის შემდეგზე. ხო და როგორც ხედავთ, 477 თასი მაქვს. თუ მიხვდით პირველი ფინქსის, ხო და ლოგო შევიცვალე, ფინქსის ლოგო დავიდა, ფინქსის მისი ნამდვილი სახეს ლოგო. ძალიან ფინქსი გახდა ჩემი საყვარელი ბრავლერი და მისი ნამდვილ სახეს ფოტო და უკანა ფონზე დავიდა ფინქსის ლოგო თუ რაც ხარ არის. ხო და მეგობრებო, წინა ფინქსის იმაზე მწვანე სკინით ვიყავი, ეხლაც მყავს, ოღონდ რატო არ დავიყენე, იმიტომ რომ 10-დან 0-ს ვუძე, აღარ მომწონს, მაგარი მახინჯი სკინია და არასდროს არ დავიყენებ. ჩვეულებრივ არც მეჩები არ მომწონს უკვე. 10 თასზე კი არა, ხო, ლოგო დავიდე იმის სპიდი კი არა, ფინქსის ნამდვილი სახე და უკანა ფონი ლოგო, როგორც ვიცი, ფინქსის, როცა გამოვიდა Brawl Stars-ში, ეს ლოგო ეყენა Brawl Stars. ლოგო კი არა, Brawl Stars არ ეყენა, თვითონ Brawl Stars-ში რაც ხა ლოგო თუ რაც ხა არის. ხო და იმ მწვანე სკინს 10-დან 0-ს ვუწერ და უკანა ფონზე დავადეთ და ჩემ აკაუნტზე ფინქსის ის და ჩემ ლოგოზე YouTube არხზე იცი დაინახავთ ფინქსის ნამდვილ სახეს, იმიტომ რომ ჩემი საყვარელია, კიდევ ერთხელ გეტყვი და 10 თასზე მყავდა და ეხლა რატომ მყავს 477-ზე, 10 თასზე მგონი როცა დავასრულე ვიდეო. ეხლა იმიტომ მყავს, რომ ძალიან ბევრი ვითამაშე, იმიტომ რომ ჩემი საყვარელი ბრავლერია და მაგიტომ დავიდე YouTube არხზე მისი ლოგო. მისი სახის ლოგო და მისი უკანა ფონის ლოგო, მაგიტომ დავუდე. ჩემი საყვარელი ბრავლერია, ის მწვანე სკინი არ მომწონს, მაგიტომ არ დავუდე თუ რაც არის. ხო და ეხლა რატომ აწერია ედი 2023 და წინა ვიდეოში და მგონი წინის წინაზეც მეყენა, იმიტომ რომ პირველად როგორც ხედავთ, პირველად მეყენა მონთი სუპერგამ. მონთი სუპერგამ რომ ეწერა, ის ბლოკი დამადეს, უნდა მეთქვა, მაგრამ დამავიწყდა ვიდეო, ეს სამი ვიდეოა, დამავიწყდა, რაც Brawl Stars-ზე დავდე სამი ვიდეოა, დამავიწყდა. ბლოკი დამადეს Brawl Stars-მა, ბლოკი დამადო. ბლოკი დამადო, თავიდან დამაწყებია შელით რომ დამაწყებია, მერე ამომიგდო ოკეი და რომ დავაწყებე ოკეის, ჩემ ამ აკაუნტზე გადმომიყვანე ისევ ჩემ ძველზე და თვითონ უნდა შემეცვალა მონთი სუპერგამე უკვე წაშლილი იყო, სხვამ გამოიყენა ეს პაროლი და მაგიტომ სხვა რომ გამოიყენა, არა და სხვას არ შეეძლო, მაგრამ მგონი რაც ხა სუპერსელი ან რაც ხა ამან დაეხმარა ძალიან ბევრ რაც ხა და მაგიტომ ეხლა თვითონ Brawl Stars-მა დამიწერა ედი 2023, ისე აკაუნტი იგივეთა. ხო და მაგიტომ მიყენია. მოდი ეხლა ვითამაშოთ ჩემ ულამაზეს ბრავლერით, ჩემ უსაყვარლეს ბრავლერით, ფინქსით. არ დაგავიწყდეთ ვიდეოს დალაიქება, ეს დამავიწყდა და არხის გამოწერა. მოდი 5 ლაიქზე ავიყვანოთ ეს ვიდეო. ეხლა სტილ FNAF-ის გათამაშებასაც მოვაწყობ შემდეგ ვიდეოში მეგობრებო და პლეის მივაწყობ ვითამაშოთ. ვახ, რამხელა ხმაზე მაქვს. ძალიან დიდ ხმაზეა. ჩავწე, სია ჩავწე. 100% ძალიან ბევრ თასზე და ეხლა დღეს მინდა რომ 500 თასზე ავიყვანო. ძალიან მევასება, ძალიან მიყვარს ეს ბრავლერი და მაგიტომ მოდი ეხლა ესე დავურტყათ. ჩესტს და მიკო მეგონა ეხლა ჩემსკენ გადმოხდაო და ისე ახდა ჩახდა. მიკო მოდი, ე ძმა, რა შევშოვი? აუ, სარწყავი მიკო მოკლას იმინა. პირიქით კოლტი მოკლეს. მოდი აქა. კოლტ, მოდი შენ აქა. ის თუ არ მოდის? არა! რა იმიტომ ძმა გამაქცველი. ძმა მომკალი ბარემ აღარ და არ გიცავ მე, არ მომკლა, არა. არა და არ გიცავ. მე ზიზღები, მაგრამ არ მომკლა. ძმაკაცები ვიქნებით ერთი პერიოდი და მერე მოგკლა. ხო და პოსტებში ცდავდა ჩემ Brawl Stars-ის ეხლა ფინქსი, ეხლა რა ვთამაშობ ჩემ საყვარელის ნამდვილი სახე. უნდა დამეწერა ეს ლოგო დავიყენავო, მაგრამ ვერ მოიჩვიე და მაინც არც დამიწერია რია და პირდაპირ დავიყენე, რადგან ჩემ საყვარელი ბრავლერია. აუ, შენ რას უთხარი? აუ, აუ, აუ. რას უთხარი? აუ, აუ. შენ მაიმუნას ოპა, მეოთხე ადგილას ვარ, ხო? ე ბიჭო, მოდი ჩემთან ახლოს თუ მაგარი ხარ. ვაიმე, მე შენია შენი ესე ძმა ბანძი გონია ხო? ოუ, რა გითხარი მიკო? მიკო, გადმოხდი, ნუ გთხვენია. ეს სირცხვილი რა არის მიკო? აუ, ეხლა მე დამახტება თავზე, ეს ვიცი. ე, ამას დაასხტი. არა, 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 ეს არ კაი, მე არ დამახტა ესე. ე ძმა! ესე, I like big თუ რაც ხას ვიძახი. თურქულად იმიტომ მიყენია ეს აგერ ხანჯი ესენი რა წერია აქ ზოგიერთ ადგილას თურქულად, იმიტომ რომ თურქული ვიცი, ინგლისურზე კარგად, ეხლა ქართული რომ ყოფილიყო, ქართული არა, გაჯეტი! გაჯეტი გამევიყენე არა და კაი, 8000 ამ ვიმატეთ. 485 და player game. ამის პარტ ორსაც დავდებ ამ ვიდეოს, ვიდრე ერთ ვიდეოში მე დიდი ვიდეო მინდა, ამ, მაგრამ ვერ შევაერთებ პარტ ორს და პარტ სამს დავდებ ამაზე, ამ ვიდეოზე მეგობრებო. ლომი, ლუმი, უფრო სწორედ ლომი. ლომი, აა! ჩემი გაჩ მომკალი ბარემ რაღა აკლია. აი, ავისწრაფოთ ახლა თავი. სიო. ესე, ეს ჩესტები გავტეხოთ. ჩესტები კი ავთავე, ხო, ავიღო. არა მიღია. არა მიღია. არა, არა მიღია. კენჯი, გაჩერდი! აუ, შენ ჩინელი უყარსა. კი, იაპონელი რო თუ რაც ხარ, ჩინელი. არა! სამურაო. არა, არ მომკლა. არა. არ გამლახო, გთხოვ არ გამლახო. არ გლახავ მეც. არა, არა, არა გაჩერდი. შენ მეოთხეზე ხომ გავედი? რა ხდება ესე? ხო მეოთხეზე გავედი და ერთი 800 სულ რას და 500-ზე გადავალ. 500-ზე გადავალ და ყველაზე დიდ თასებიანზე მყავს აწეული ფინქსი, რა თქმა უნდა. და ჩემი აზრით ფინქსზე დიდ თასებით არავინ აღარ მეყოლება არასდროს. იმიტომ ფინქსი ჩემი საყვარელია და არც შემეცვლება მგონია ისევ ჩემი საყვარელია. პირესი რატო არ გცხვენიო პირესი? მომკლა ეხლა წავი. აუ დამაკიდება ხო? 3 2 ეხლა 10,000 უნდა. 8 მაინც აკლდა ეხლა 10 უფრო გამივა რა სიტყვაც ქვია, ვეღარ ვამბობ. ვეღარ ვამბობ. ხო მეგობრებო, ეხლა ესა პარტ პირველი, პარტ ორსაც დავდებ ამ ვიდეოს პარტ ორსაც, ამით დაგემშვიდობებით, ამის პარტ ორიც იმ წამსვე დაიდება..